საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით დღეს თეთრი წყაროში მოიხსნა შეზღუდვები და ადგილობრივი მოსახლეობა გადაადგილდება თავისუფლად საქართველოს მასშტაბში. ეს იყო ბოლო მუნიციპალიტეტი, სადაც ამ წუთამდე მოქმედებდა საკარანტინო შეზღუდვები, მეულუცავ მოსახლეობას, ამის საფუძველი იყო დინამიკა, რომელიც იყო სტაბილური. Ჩვენ 55 ინფიცირებული ყავდა და აქედან მხოლოდ 5 რჩება კლინიკაში. 900-მდე საკვლევი მასალა იყო გადაგზავნილი ლაბორატორიაში და ყველაფერმა ამან ერთიანმა ძალისხმევა მოგცა საშუალება იმისთვის, რომ ეს შეზღუდვები გაუქმებულიყო. მთლიანად მხარეში გვრჩება მხოლოდ 2 სოფელი ბოლნისის მუნიციპალიტეტში, ეს არის მუშევანი და გეტა, სადაც ასევე მიდის კვლევები, დაკვირვება და როგორც კი იქნება საფუძველი იმისა, რომ შეზღუდვები მოიხსნას ამ დასახლებულ პუნქტებში, ბუნებრივია იქაც მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას. ეს იყო ძალიან შრომატევადი სამუშაო, გაწეული ყველა უწყების და სამხარეო რგოლის ადგილობრივი თვითმმართველობების დანაყოფებიდან, მოხალისეებისგან, რომლებიც იყვნენ აქტიურად ჩართულნი და ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეს თავიანთი ჯანმრთელობის რისკის ფასად აკეთებდნენ. მე მინდა ყველას გულწრფელი მადლობა გადაუხადო ამ შედეგისთვის და კიდევ ერთხელ მოუწოდო საქართველოს მოქალაქეებს, გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ეს სტაბილურობა.